საღამომშვიდობისა, ტრადიციული დროით თქვენ უყურებთ გადაცემას ჩემი ექიმი. დღევანდელ ეთერს პროქტოლოგიურ გართულებებს უთმობთ. ბუასილი, ანალური ნახეთქი, პროქტიტი, სწორი და მსხვილი ნაწლავის სიმსივნეები და სხვა. ეს ის გართულებებია, რაზეც მომდევნო 1 საათის განმავლობაში გვექნება საუბარი. გადაცემისა და თქვენს შეკითხვებს ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის ექიმი პროქტოლოგი ირაკლი ბეჟანიძე უპასუხებს. საღამომშვიდობისა, ბატონო ირაკლი. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისათვის. მადლობა თქვენ, რომ გამონახეთ დრო და ხართ დღეს ჩვენი სტუდიის და გადაცემის. იმედი მაქვს, რომ ჩვენს მაყურებელს მივაწვი მათთვის საჭირო და საინტერესო ინფორმაცია, რახან რიგ შემთხვევებში მოხდეს დროული მიმართვა სპეციალისტებთან, რომ თავიდან იქნეს აცილებული სხვადასხვა დაავადებები, რომელიც ახლავს პროქტოლოგიურ დაავადებებს. ნამდვილად გეთანხმებით, არა მხოლოდ პროქტოლოგიაში, ზოგადად მედიცინაში ოპერატიულობა არის ალბათ ყველაზე უფრო მთავარი და რაზეც ყველა ეთერში გვაქვს ხოლმე საუბარი. დავიწყებ პირველი და ყველაზე უფრო გავრცელებული და ცნობილი დიაგნოზით, ბუასილით, ყველაზე ისეთი ხშირი შემთხვევა და ადამიანისთვის ძალიან პოპულარული, რაც ყველა ადამიანმა იცის თუ რა ტიპის დაავადება არის. ამიტომ გამომწვევებით დავიწყოთ ძირითადად როგორ ჩნდება და რა უწყობს ხელს აი ამ გართულების განვითარებას. ძირითადი გამომწვევი მიზეზი, როგორც ყველა პროქტოლოგიური დაავადების, ამისაც არის მოუწესრიგებელი კუჭნაწლავის ტრაქტი. ხშირი ყაბზობები, ფაღარათები, ადინამიური ცხოვრების წესი, მავნეჩვევები, როგორც არის ალკოჰოლი, თამბაქო, გენეტიკური მიდრეკილება, არის ასევე ერთ-ერთი მავნეჩვევა, რომელსაც ქვია საპრიფარში დიდხანს ჯდომა, თქვათ გაზეთების კითხვა, წიგნების კითხვა, კატეგორიულად არ შეიძლება. რაიმე კონკრეტული ფაქტორი, რაც შეიძლება თქვა თუ არის ბუასილის გამომწვევი, ესეთი არ არსებობს. არის რამდენიმე ფაქტორის თანხვედრა და მათი ერთობლიობა. გასაგებია, როგორ ვლინდება და შესაძლებელია, რომ რაღაც ხანგრძლივი დროის განმავლობაში ყალიბდებოდეს ბუასილი და უცებ ჩივილები არ იყოს საგრძნობი და უკვე რაღაცა მწვავე სტადიაში გამოვლინდეს. ქრონიკული დაავადება არ ყალიბდება ერთ კვირაზე, ერთ თვეზე, მას წლები ჭირდება მის ჩამოყალიბებას. პირველად იწყება, რა თქმა უნდა, მსუბუქი შემთხვევებით, როდესაც უკვე რამდენიმე წვეთი სისხლიდან, სისხლიდან გამონადენზე ჩივილებით, შემდეგ უკვე თან ერთვის ლორწოვანის პროლაბირება, გამოვარდნა ანალური არხიდან და ხდება მისი პროგრესირება. ეს არის ქრონიკული დაავადება, დროში გაწელილი, რომელიც მნიშვნელოვნად აურთულებს ადამიანის სიცოცხლის ხარისხს და აუარესებს მის დისკომფორტი, ვიდრე დაიწყება ბატონო ირაკლის სისხლდენა, ან მისთანა უფრო ძლავრი ჩივილები. რაღაცა დისკომფორტი ხოლმე სისხლდენით. ძირითადად არანაირი წინაპირობა მას არ გააჩნია, პირველი გამოვლინება ჰემოროიდული დაავადების იგივე ბუასილის, ეს არის სისხლდენა. კი ბატონო. და მწვავე და ქრონიკულ ფორმებს განასხვავებენ, როგორ ხასიათდება თითოეული მათგანი. დავიწყოთ აი მწვავე ფორმებზე საუბრით. დაავადება ძირითადად ქრონიკულია, მწვავე ფორმებს რაც შეეხება, არსებობს ორი მწვავე ფორმა. ეს არის გამწვავება მისი სისხლდენით და მეორე გამწვავება ასევე არის ანალური არხის, პერიანალური არის თრომბოზი. სისხლდენები საკმაოდ ხშირი გართულებებია, ძირითადი ჩივილები ხოლმე, რის გამოც პაციენტები მომართავენ კლინიკას, ეს არის სისხლდენა. ამიტომ მათ სისხლის დანახვა აშინებს, ფიქრობენ ცუდზე, ფიქრობენ ბევრ სხვა დაავადებებზე, რაც მათ აიძულებს რომ მომართოს კლინიკას. რაც შეეხება თრომბოზს, ამ დაავადებას თან ახლავს ძლიერი ტკივილი, შრომის უნარიანობის მოშლა, მაგრამ ერთ რაღაცას ვიტყვი და დავამატებ ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, ეს პერიანალური თრომბოზი არანაირად არ განიხილება სიცოცხლის საშიშ დაავადებად, თრომბოემბოლიის რისკად. გამომდინარე ანატომიური თავისებურებებიდან არ ხდება აქედან თრომბის მიგრაცია. სხვა არ არის ის დიაგნოზი, რომ აი სიცოცხლის საფრთხის ბუასილი არანაირად არ ითვლება სიცოცხლის საშიშ დაავადებად. კი ბატონო და ქრონიკული ფორმები, მაგრამ პრინციპში ბატონო ირაკლი, ვიდრე ქრონიკულ ფორმაზე ვისაუბრებდეთ, სტატისტიკური მონაცემები როგორი არის? ანუ ძალიან ბევრი ინტერესდებოდა, ვინც იცოდა, რომ ეხა ამ თემაზე გვექნებოდა დღეს მე და თქვენ მსჯელობა. ქალებში უფრო მეტია თუ მამაკაცებში და რა უწყობს ხელს თუ არის ესეთი სტატისტიკები სხვადასხვა წყაროებით განსხვავდება, ზოგიერთი წყაროების მიხედვით მეტია მამაკაცებში, საშუალოდ მაინც გენდერული ბალანსი ერთი და იგივე, რა თანაბრად ვითარდება როგორც ქალებში, ასევე მამაკაცებში. რაც შეეხება სტატისტიკას, დასტურული მოსახლეობის ნახევარს მაინც ცხოვრებაში ერთხელ ქონია რაღაცა ჩივილები დაკავშირებული სწორ ნაწლავთან. ინციდენსი ევროპაში თუ გადავხედავთ ევროპულ სტატისტიკას, დაახლოებით 100,000 მოსახლიდან 40-50 პიროვნებას უკეთდება ჰემოროიდექტო, ანუ ოპერაციული ჩარევა. ხოლო 4.5% გადის კონსერვატიულად სიმპტომურ მკურნალობას ქრონიკური ჰემოროიდის სხვადასხვა ხარისხების გამო. საკმაოდ გავრცელებული პათოლოგიას,
ვინ განეკუთვნება უფრო რისკ ჯგუფს, რა კატეგორიის ადამიანები და აი რა საქმე მე თუ სწორად მაქვს ინფორმაცია, ბავშვებშიც შეიძლება რომ იშვიათია ბავშვებში არსებობს, მაგრამ ძალიან იშვიათია. ძირითადი ასაკი ეს არის 20-დან 45 წლამდე ახალგაზრდა ასაკი, შრომის უნარიანი მოსახლეობა და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, მნიშვნელოვნად იწვევს მათ შრომის უნარიანობის დაქვეითებას. პიკს აღწევს სადღაც 50-40 წლის ასაკში. რისკ ჯგუფებს მიეკუთვნებიან პირები, რომლებიც ეწევიან ადინამიურ ცხოვრებას, აქვთ მავნეჩვევები, არასწორად იკვებებიან. ეს არის განვითარებული ქვეყნების პრობლემა. ერთ-ერთი სტატია წავიკითხე, აღარ მახსოვს სად, რომ აფრიკის ტომებში ჩაატარეს გამოკვლევა. თითქმის ნულია მათში გემოროიდული დაავადების არსებობა. რახან ისინი იკვებებიან ბოჭკოვანი საკვებით, იკვებებიან იმით, რაც ბუნება აძლევს და შესაბამისად ახლოს ძალიან პოპულარულია და ალბათ განვითარებული ქვეყნების პრობლემა არის გემოროიდული დაავადებები. განვითარებული ბოდიში შემიშალა ძალიან განვითარებული ქვეყნების. კი ბატონო და ჩვენ აი ქრონიკულ ფორმებზე ბუასილის როდის გადადის და იძენს უკვე ქრონიკულ ხასიათს ბუასილი და თუ არის შესაძლებელი დაავადება ძირითადად ქრონიკულად მიმდინარეობს, პერიოდული გამწვავებები ახასიათებს. დაავადება არის ქრონიკული. შეიძლება თუ კი თავს უვლის პაციენტი იცავს დიეტას, პერიოდულად იტარებს კონსერვატიულ მკურნალობას, რემისიამ საკმაოდ დიდხანს გასტანოს და არ კონდეს გამწვავება. საკმარისია დიეტის დარღვევა, ხანგრძლივი ჯდომა, საუნაში წასვლა, უკვე თავში შეიძლება ბატონო, ხშირად ჩვენ უფრო ქირურგიულ მკურნალობაზე და მკურნალობაზე ბუნებრივია ვისაუბრებთ უფრო ვრცლად გადაცემის მეორე ნაწილში, მაგრამ აქვე გკითხავთ ბარენ ვინაიდან შევეხეთ უფრო ახლოს თემას. როდესაც მკურნალობა მთავრდება ქირურგი ოპერაციით და კეთდება ბუასილის ოპერაცია, ამ შემთხვევაშიც შემდგომ უკვე აუცილებელია დიეტის დაცვა თუ აქ გარკვეულ პერიოდში დიეტის დაცვა აუცილებელია, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობაა ოპერაციის წარმატებით დასრულების. კი ბატონო და მოკლედ ბუასილი იყოფა სტადიებად, აი ეს განვითარება და ასე 4 ძირითად სტადიად, რა სტადიებად იყოფა და ეს არის თქვა სირთულის მიხედვით დაყოფილი სტადიები თუ მოკლედ რას მოიცავს? სტადიებად დაყოფა დაკავშირებულია თვითონ ბუასილის კვანძების და ლორწოვანის ანალური არხიდან გამოვარდნას და ამის მიხედვით არის მთელი სტატისტიკა აგებული. ანუ პირველი ხარისხი ეს არის, როდესაც კვანძების საერთოდ არ გამოდის ანალური არხიდან, სახეზგობს ხოლმე სისხლდენები, უჩივიან სისხლდენას და უბრალოდ პროქტოლოგი ან ექიმი ქირურგი გასინჯვის დროს ნახულობს გადიდებულ ჰემოროიდულ კვანძებს. მეორე სტადიის დროს უკვე კვანძები პროლაბირებს ანალური არხიდან დეფეკაციის შემდეგ, ტუალეტში გასვლის შემდეგ და ჰიგიენურ პროცედურების ჩამთავრების შემდეგ ის თავისით ბრუნდება ანალურ არხში. მესამე ხარისხი გამოვარდნილი კვანძები საჭიროებს ხელით შებრუნებას, ან ხანგრძლივად იზოლირებადი პოზის მიღებას, დაწოლას, არის ესეთი მეთოდი თავდაყირადგებიან, რომ სისხლის მიდინება წავიდეს უკუმიმართულებით და კვანძები ჩაბრუნდეს. მეოთხე ხარისხისთვის კვანძების შებრუნება ფაქტიურად შეუძლებელია, ისინი ყოველთვის ვარდება, საკმარისია დაცემინება, დახველება, აი პატარა სიმძიმის აწევა, ჩაცუცქული მუშაობა, ვერტიკალურ მდგომარეობაში დიდხანს ყოფნა, უკვე კვანძები გამოდის ანალური არხიდან და ქმნის საკმაოდ დიდ დისკომფორტს. ანუ ოპერაციის დროს ხდება კვანძების მოშორება, ალბათ. ოპერაციის ერთ-ერთი პრინციპი არის ამ კვანძების მოშორება სხვადასხვა გზებით. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ ქირურგი და პროქტოლოგი. ზოგადად რა ითვლება სწორად ვის უნდა მიმართონ ადამიანებმა, იმიტომ რომ ქირურგს თუ პროქტოლოგს, იმიტომ რომ ხშირად არის ალბათ ადამიანებს ეშლებათ კომპეტენციები, შემდგომ ვერ ხვდებიან სწორად. ამდენ მნიშვნელოვანია, რომ უშუალოდ აი იგივე სისხლდენით ჩივილების დროს მიმართონ პროქტოლოგს და არა ქირურგს და უშუალოდ თუ თერაპევტს. რა თქმა უნდა, თუ კი არის შესაძლებლობა ჯობესო მიმართონ პროქტოლოგს, მაგრამ თუ კი არის თქვა, აი ახლა არ იმყოფა პროქტოლოგი, იმყოფებიან რაიონში, ან არ აყავთ პროქტოლოგი, შეუძლია მიმართოთ ქირურგს. ნებისმიერ ქირურგს აქვს იმის კვალიფიკაცია და გამოცდილება, რომ მისცეს პირველადი დანიშნულება, დაუსვას პირველადი დიაგნოზი, აღმოუჩინოს პირველადი დახმარება და დროულად გადაამისამართოს პროქტოლოგთან. კი ბატონო, ძალიან ბევრი ვისაუბრეთ სისხლდენებზე. ქმნის თუ არა ეს დამატებით რისკებს ადამიანის ჯანმრთელობისთვის, იმიტომ რომ თქვათ იქ განვითარდეს გარკვეული ანთებითი პროცესი, მოხდეს ინფიცირება სხვადასხვა ინფექციით თუ ვირუსით თუ ასე შემდეგ. ინფიცირება ძალიან იშვიათია, რაც შეიძლება სისხლდენებს, თუ კი სისხლდენები გრძელდება ხანგრძლივად, უკვე ვითარდება ანემია, სისხლნაკლებობა, რაც უკვე დამატებით მკურნალობას საჭიროებს. რაც შეიძლება სიცოცხლის საშიში გართულებებს, თუ კი პაციენტები ღებულობენ სპეციალურ მედიკამენტებს, რომელიც სისხლის შედედების დარღვევებს, ანტიკოაგულანტებს ეგრეთ წოდებულებს, აქვთ სისხლის დაავადებები, ჰემოფილია, მსგავსი დაავადებები, რომელიც სისხლის შედედების დარღვევებს იწვევს, იმ შემთხვევაში საშიშია. ჩვეულებრივ ჯანმრთელ ადამიანებში ძალიან იშვიათია, რომ ერთჯერადმა სისხლდენა ამე ფატალურ გართულებამდე მიგვიყვანოს. ჩვეულებრივ, როდესაც დგებიან, ამთავრებენ კუჭის მოქმედებას, დგებიან ჰიგიენურ პროცედურების შემდეგ, ისე არის მოწყობილი ანალური არხი, რომ სისხლდენა ჩერდება.
ან წნევის ვარდნის შემთხვევაში, ანუ არ არის რა, ძალიან იშვიათი არის, რომ ჯანმრთელ ადამიანზე ფატალურად დასრულდეს სისხლდენები. რაც შეეხება ანთებით დაავადებებს, ანთებაში ძალიან იშვიათად გადადის. კი ბატონო, ძალიან ბევრი ვარ გავაგზავნოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროქტოლოგიურ გართულებებზე მინდა რომ ვესაუბროთ აი ამ გადაცემის მსვლელობის დროს მაყურებელს, აი ბუასილის დიაგნოსტირებაზე რომ გადავიდეთ, როგორ ხდება დიაგნოზის დასმა, თქვენ ახსენეთ, რომ რამდენიმე აი სიმპტომის ერთობლიობა უნდა იყოს სახეზე, რომ დადასტურდეს ბუასილი და ერთი შემთხვევა, ან მხოლოდ სისხლდენა არ ნიშნავს აუცილებლად ბუასილს, ხო? რა თქმა უნდა, როგორც ყველა დაავადების ამ დაავადების დიაგნოზის დასმაც იწყება ანამნეზის შეგროვებით. საჭირო ანამნეზის სრული შეგროვება, არა მარტო იმ ჩივილებს, რაც ბუასილს უკავშირდება, უნდა გამოვკითხოთ მთელი ორგანოთა სისტემა, კუჭის მოქმედება, კუჭნაწლავთა სისტემის მოქმედება, იმიტომ რომ ბუასილი შეიძლება იყოს ხშირად მეორადი გამოვლენება სხვა დაავადებების. ამისათვის ხშირად გვიწევს დასახმარებლად ვუხმოთ გასტროენტეროლოგებს, ენდოკრინოლოგებს, რომ მოხდეს კომპლექსური გამოკვლევა პაციენტის. რაც შეეხება უშუალოდ ბუასილის ანუ ჰემოროიდული დაავადების დიაგნოსტირება, მისთვის საჭიროა მოვისმინოთ პაციენტის ჩივილები, მოხდეს რექტალური დათვალიერება და მოხდეს სწორი ნაწლავის დათვალიერება სპეციალური აპარატით, რომელსაც ქვია რექტოსკოპი ან ანოსკოპის მეშვეობით. ხანდახან პაციენტები ისე დეტალურად აღწერენ ჩივილებს და ისე ყვებიან ამით, გეგონება წიგნში ამოიკითხეს, რა ხარისხების მიხედვით ისე მოგიყვება, მათი ჩივილების მოსმენა საკმარისია, რომ დიაგნოზი დაისვას. შემდეგი გადავდივართ უკვე რექტალურ დათვალიერებაზე, საბოლოოდ მთავრდება ანოსკოპით. თუ კი რჩება საეჭვო რაიმე მსხვილი ნაწლავის პათოლოგია, ანოსკოპია და პალპაციაც ხო რაღაც ერთგვარისა დიაგნოზი. რექტალური გასინჯვა თითით, ამით მოწმდება წარმონაქმნის არსებობა სწორ ნაწლავში, ნაწლავის კუნთის ეგრეთ წოდებული სფინქტერის მდგომარეობა. ანოსკოპი წარმოადგენს სპეციალურ მილს განათების წყაროთი, რომლითაც ხდება ანალური არხის დათვალიერება, ვიზუალურად ლორწოვანის და ჰემოროიდული კვანძების შეფასება. კი ბატონო. ძალიან აქტუალურია ბუასილის თემა ორსულ თუ ნამშობიარებ ქალებში, ძალიან ხშირად ვითარდება. რა უწყობს ხელს ამ პროცესს და თავიდან არიდება თუ არის შესაძლებელი რაღაცა პრევენცია იმისთვის, რომ მშობიარობის შემდგომ ქალბატონებს ეს გართულებები უფრო ხშირად ეს მარიჩინოს თავი. გვეწყება ორსულობის მეორე ნახევარში. ამას ხელს უწყობს ის, რომ ნაყოფის ზეწოლის გამო ვენური შეგუბება მატულობს მცირე მენში, შესაბამისად ზეწოლა იზრდება სისხლძარღვებში და იწვევს ჰემოროიდული კვანძების სისხლსავსეობის მომატება, შემდეგ მას პროლაპს ანალური არხიდან. რაც შეეხება მის პრევენციას, ერთადერთი მეთოდი ეს არის კუჭის მოქმედების რეგულაცია, კუჭნაწლავის ტრაქტის მოწესრიგება. და ყველა დიდი უბედურება ის არის, რომ იმ მედიკამენტებით, რასაც ხმარობთ ჩვენ ჩვეულებრივ ადამიანებში, შეზღუდული ვართ ორსულებში და გვიწევს ეგრეთ წოდებული ფიტოპრეპარატებით და პრიმიტიული საშუალებებით მათი მკურნალობა. გასაგებია, თქვენ ახსენეთ ის პალპაცია, ანოსკოპია, რექტოსკოპიული გამოკვლევები და ასე შემდეგ. არის შემთხვევები, როდესაც ეს არ არის საკმარისი და რაღაცა დამატებითი კვლევები არის საჭირო, იქ ტომოგრაფია ან რაიმე მსგავსი, თუნდაც როცა უკვე მწვავე სურათი გვაქვს სახეზე და თქვა. მწვავე პერიოდის დროს პირიქით მე უფრო შეზღუდული ვართ გასინჯვებში, იმიტომ რომ ამ მწვავე პერიოდს ახლავს თან ტკივილი, ანუ როცა თრომბოზია, მისი ინსტრუმენტალური გასინჯვა შეუძლებელია, იმიტომ რომ პაციენტს ძალიან დიდი ტკივილის მივანიჭებდა ამით. ამ დროს ხდება ხოლმე მისი ვიზუალური დათვალიერება. რაც შეეხება დამატებით კვლევებს, თუ კი ანოსკოპიით, პაციენტის ჩივილებიდან გამომდინარე, ზოგადი ანალიზებიდან გამომდინარე რჩება რაიმე ეჭვი მსხვილი ნაწლავის სხვა პათოლოგიაზე, შემდეგ უკვე მასში კოლონოსკოპიაზე. ეს არის ოქროს სტანდარტი მსხვილი ნაწლავის პათოლოგიების დიაგნოსტირებისათვის. კი ბატონო, და აი მკურნალობაზე რომ გადავიდეთ, როგორ იგეგმება ბუასილის მკურნალობა, აი მოვიდა პაციენტი, დაუდგინდა დიაგნოზი, რის მიხედვით არჩევთ მეთოდს და რა საშუალებები არსებობს ბუასილის სამკურნალოდ? მხოლოდ მედიკამენტოზური ალბათ ჩემს სუბიექტური აზრია ბუნებრივია მხოლოდ მედიკამენტოზური საწყის ეტაპებზე პირველი ხარისხი როდესაც არის როცა კვანძები არ პროლაბირებს და არ არის ჩართული მექანიკური ფაქტორი, იმ შემთხვევაში შეიძლება დარჩეს ეფექტური. თუმცა ამ შემთხვევაშიც გვიწევს ხანდახან აი მცირე ინვაზიური მეთოდების გამოყენება. რაც შეეხება უკვე შემდეგ სტადიებს, მედიკამენტოზური მკურნალობა შეიძლება იყოს დროებითი, შეიძლება იყოს სიმპტომური, რომ პაციენტს დროებითად თვით შეგრძნება გაუმჯობესდეს, რაც შეეხება მის თვით სრულ მორჩენას, ესეთი რამე ფაქტიურად შეუძლებელია. მე როგორც გავიგე, ბატონო ირაკლი, ანუ შეკრულებასთან, ყაბზობასთან ბრძოლა არის ყველაზე უფრო პირველი გამომწვევს ვებრძვით, მე ასე ვფიქრობ, ხო? პროქტოლოგიური დაავადებების მთავარი პრინციპი არის კუჭნაწლავის ტრაქტის მოწესრიგება. ისე არის მკურნალობას, ხშირად ოპერაციისგანაც თავს ვიკავებთ, თუ პაციენტს ყაბზობები აქვს, იმიტომ რომ არანაირი ეფექტი ჩვენს ჩარევას არ ექნება.
აი შესაძლებელია რომ ცოტა უკან გადავინაცვლებ, აი სისხლდენა არ იყოს სახეზე, თუმცა დიაგნოზის დასმა მაინც მოხერხდეს, იმიტომ რომ აი არ ვიცი, ყურადღებიანია პაციენტი. კი ბატონო, პროფილაქტიკურ გასინჯვებზე, როდესაც ანოსკოპიას გავაკეთებთ, ჩანს გადიდებული ჰემოროიდული კვანძები, რომლებიც არანაირ სიმპტომებს არ იძლევა. დიეტა ამ დროსაც მოწოდებულია, ბატონი რაგი, თუ შეიძლება რომ აი მოუსწარით დროზე, ცოტა უფრო პოპულარულ ენაზე რო ვთქვათ და ერთხელ ჩავიტარეთ მკურნალობის კურსი და ამით მორჩა საფრთხე აღარ გვემუქრება. ამ შემთხვევაში დიეტას უნდა ქონდეს ის ხასიათი, რომ ნორმალურად ქონდეს კუჭნაწლავის ტრაქტი მოწესრიგება. არ არის აუცილებელი მკაცრი დიეტა, არ არის აუცილებელი რაღაცებზე უარის თქმა, საკმარისია უბრალოდ ნორმალურად იკვებოს ადამიანმა. კი ბატონო, რას გულისხმობს ქირურგიული მკურნალობა? რა მეთოდებით კეთდება უფრო სწორად ქირურგიული ოპერაციები და სანამ ქირურგიულ მეთოდებზე გადავიდოდე, მოდი მანამდე ვილაპარაკებ მცირე ინვაზიურ მეთოდებზე, რომელიც ყველაზე დიდ ინტერესს იწვევს მოსახლეობაში. ეს თქვენი ქირურგია? ესეც ქირურგიული ჩარევა, უბრალოდ მცირე ინვაზიური მეთოდებია. ყველაზე გავრცელებული მეთოდი ესეთი, რომელიც აითვისა ბევრი პროქტოლოგმა და იყენებს, ეს არის ინფრაწითელი ლაზერით ფოტოკოაგულაცია. გამოსაყენებლად მეთოდი არის საკმაოდ მარტივი, კეთდება მალე, პაციენტისთვის არის უმტკივნეულო. ამ შემთხვევაში მწვავე სტადიაში არ კეთდება. არა, რა თქმა უნდა, მწვავე სტადიაში, ზოგადად მწვავე სტადიაში ვცდილობთ, რომ ოპერაცია არ გავაკეთოთ, უმკურნალოდ კონსერვატიულად და შემდეგ დავგეგმოთ ოპერაცია, თუმცა ხშირად მაინც გვიწევს, იმიტომ რომ იმ დონეზე საგანგაშოა მდგომარეობა. შორს წასული შემთხვევები მოდის, რომ კონსერვატიულ მკურნალობას არანაირი ეფექტი არ მოაქვს ამ შემთხვევაში. კი ბატონო, აი რამდენად მნიშვნელოვანია, თუნდაც მცირე ინვაზიური ჩარევების შემდგომ რეაბილიტაცია და რას გულისხმობს, რას უნდა მიექცეს ყურადღება. მე მაგალითად მსმენია სპეციალისტებისგან, არა მხოლოდ პროქტოლოგებისგან, ქირურგებისგანაც, რომ აი ფიზიკური დატვირთვის შეზღუდვის რეკომენდაციას გასცემთ ხოლმე იქ სიმძიმეების აწევა. რამდენად სწორია ეს მოსაზრებები რაც არსებობს. ფიზიკური დატვირთვის, ზომიერი ფიზიკური დატვირთვის შეზღუდვას, რა თქმა უნდა, პაციენტს ურჩევთ, რომ მუცელში წნევამ არ მოიმატოს, მუცლის ღრუში წნევამ, ან ისეთი იმ სიმძიმის აწევა, რაც მუცლის ღრუში წნევას მოამატებს. მწვავე პერიოდების დროს პირიქით ნიშნავთ თბილაბაზანებს, არის ზოგიერთი სპეციალისტი მიიჩნევს ან ცივს. დიახ, ზოგიერთი სპეციალისტი მიიჩნევს, რომ ამ დროს უკეთესია ცივი პროცედურები, ანუ აზრი აქ იყოფა რამდენიმედ. ამას დიდი არსებითი მნიშვნელობა, რო ვთქვათ, არც ენიჭება, თავარია ჰიგიენური ნორმების დაცვა და ზომიერება ყველაფერში. კი ბატონო, და აი მცირე ინვაზიური მეთოდი ეს არის მოკლედ როგორც სხვა ნოზოლოგიებში, როგორც მოხდით პროქტოლოგიაში, ოქროს სტანდარტი, შეიძლება ასე ითქვას. ხო, კიდევ რა ფორმებით ოქროს სტანდარტი განსაკუთრებული შემთხვევებისთვის, ეს არ არის უნივერსალური და არ შეიძლება მისი გაკეთება ყველასთან, ყველა სტადიაზე და ყველა ფორმის დროს. როდის არის ნაჩვენები უფრო ეს ნაჩვენებია პირველი, მეორე, მესამე ხარისხის შემთხვევაშიც, როცა არის ქრონიკული და არ არის გარე კვანძების არსება. წაღან არავითარ ისე დამახლა დავამატებ, რომ არსებობს როგორც შიდა კვანძები, ასევე გარე კვანძები. ხშირ შემთხვევაში იმდანაც შორსასულია შემთხვევა, რომ აი კვანძებს შორის საზღვრის გარჩევა შეუძლებელია და უკვე ვლაპარაკობთ კომბინირებულ კვანძებზე. როდესაც არის მხოლოდ იზოლირებულად შიდა კვანძები, რომელიც დათვალიერებით, ანუ პათოლოგია არ აღენიშნება, მხოლოდ პათოლოგია არის ანალურ არხში, ამ შემთხვევაში შესაძლებელია მცირე ინვაზიური მეთოდების გამოყენება. რამდენად ხშირია აი რეციდივები, თუნდაც ნაოპერაციები ბუასილის შემდგომ, რომ ისევ გამოიზარდა, ისევ გაჩნდა პრობლემები? მცირე ინვაზიური მეთოდების დროს რეციდივები შეიძლება ითქვას, რომ ხშირია, დაახლოებით 12-დან 20%-მდე არის რეციდივი. რაც შეეხება რადიკალური ოპერაციის შემდეგ რეციდივი დაბალია. ამ შემთხვევაში თავს იჩენს უფრო სხვა გართულებები, რაც შეიძლება მოყვეს გემოროიდექტომიას. ეს არის ნახეთქის გაჩენა, ანალური სტრიქტურის განვითარება, ანალური შეუკავებლობის განვითარება. რატომ ეს არის გაუფრთხილებელობის ბრალის შემდგომ პაციენტები არ აქცევენ საკუთარ ჯანმრთელობას ყურადღებას ან არ ითვალისწინებენ თქვენს რეკომენდაციებს ოპერაციის შემდგომ, თუ სხვა ობიექტური თუ დამოუკიდებელი მიზეზები არსებობს აი ამ რეციდივების? რეციდივის, რა თქმა უნდა, ხშირად ის არის, რომ არ არის თვითონ ეს მეთოდი სრულყოფილი და აი მცირე ინვაზიური მეთოდები არ არის სრულყოფილი და ვერ ახერხებ ძირითადი მიზეზის აღმოფხვრას. ეს არის ძირითადი მიზეზი. გარდა ამისა, ხშირად ისინი არ იცავენ შესაბამის დიეტებს.
კი ბატონო ირაკლი, თქვენ მახსენეთ ახლა გართულებებს შორის ანალური ნაპრალი, ნახეთქი, სხვა პოპულარულ ენაზე რო ვთქვათ, ესეც ძალიან ხშირი პროქტოლოგიური გართულებაა, რომელსაც ალბათ პაციენტებში ხვდებით. რა პრობლემებს უქმნის ეს ადამიანს და რა ტიპის გართულებაა, რო ვთქვათ? ანალური ნახეთქიც შეიძლება იყოს როგორც დამოუკიდებელი დაავადება, ასევე სხვა დაავადების გართულება, როგორიც არის ყაბზობა, მეგაკოლონი, არასპეციფიური წყლოვანი კოლიტი, კრონის დაავადება, ასევე დამოუკიდებელი დაავადება. ეს არის ლორწოვანის დეფექტის არსებობა ანალურ არხში, რომელიც იწვევს საკმაოდ დიდ ტკივილებს და აუარესებს პაციენტის სიცოცხლის ხარისხს. ტკივილები არის საკმაოდ მძაფრი, ხშირად ტკივილი გრძელდება მთელი დღის განმავლობაში, პაციენტები ცდილობენ თავი შეიკავონ დეფეკაციისგან, არ იკვებებიან, არ ღებულობენ საკვებს. ეს სწორია, რა თქმა უნდა, არა, რაც ეს კიდევ უფრო ართულებს მათ მდგომარეობას, იმიტომ რომ რაც უფრო დიდხანს მოხდება შეკავება, მით უფრო წვავე იქნება შემდეგი დეფეკაცია და მანკიერი რგოლი ირთვება. კი, აქ არის სამედიცინო განათლების პრობლემა. სიმპტომები ძალიან იდენტურია, მე როგორც ხვდები ბუასილისგან, დიდი განსხვავება არ არსებობს, ხო? ნახეთქის და ბუასილის. დიახ. არა, განსხვავება საკმაოდ დიდია. ბუასილი ძირითადად უმტკივნეულად მიმდინარე დაავადება, ტკივილი ერთვება იმ შემთხვევაში, როდესაც არის კვანძების თრომბოზი ან ჩაჭედვა, ხოლო ნახეთქი ყოველთვის მიმდინარეობს ტკივილით. თუმცა პაციენტები ხშირად როცა მოდიან, ყველა პროქტოლოგიურ დაავადებას აერთიანებს და ამბობს, რომ მათ აქვს ბუასილი. როცა ჩივილების გამოკითხვას იწყებ, უკვე შენ მიდიხარ სხვა მიმართულება. კი ბატონო, თუმცა როგორც ბუასილი, ესეც არსებობს წავი და ქრონიკული ფორმები და ესეც ქრონიკული დიაგნოზია. ნახეთქი იწყება წვავეთ, ამ 3 თვემდე პერიოდში ითვება მწვავეთ. ამ შემთხვევაში შესაძლებელია მისი კონსერვატიული გზით მკურნალობა და შეხორცება, როდესაც უკვე 3-დან 4 თვეზე მეტის არის, უკვე გადადის ქრონიკულ ფორმაში. რა არის ამის ძირითადი მიზეზი? მწვავე ნახეთქის დროს ჭრილობის კიდეები არის ახალი, სადა, რომელსაც გააჩნია რეგენერაციის უნარი და არის იმის შანსი, რომ ეს შეხორცდეს. როდესაც უკვე გადადის ქრონიკულ ფორმაში, ის იფარება ფიბროზული ქსოვილით, რომელსაც რეგენერაციის უნარი არ გააჩნია, ამასთან ერთვის ნაწლავის ძლიერი სპაზმი, რაც იწვევს სისხლის მომარაგების გაუარესებას და ესეთი ნახეთქები უკვე აღარ ხორცდებიან და საჭიროებენ ოპერაციულ ჩარევას. კი ბატონო, და რის მიხედვით იგეგმება მკურნალობის ფორმები? აი ამ კითხვაზე და მე უკვე რეკლამაზე უნდა გავიდეთ. მკურნალობის ფორმები თუ კი მწვავე არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვიწყებთ კონსერვატიულ მკურნალობას. ძირითადი პრინციპი მკურნალობის არის სფინქტერის სპაზმის მოხსნა. ეს იქნება მედიკამენტოზური გზით თუ ქირურგიული ჩარევით. არის სპეციალური პრეპარატები, რომლებიც იწვევენ სფინქტერის მოდუნებას და შემდეგ მის ანალური ნახეთქის შეხორცებას. ასევე ყველაზე თანამედროვე და ძალიან კარგი მეთოდი არის, ეს არის ბოტულოტოქსინის, იგივე ბოტოქსის ინექციები, რომლებიც იწვევენ ლოკალურად მდამბლას იმ ადგილას და შემდეგ ხდება ნახეთქის შეხორცება. კი ბატონო, ანუ შესაძლებელია, რომ ერთგვარად მედიკამენტოზურ მკურნალობასაც დაექვემდება, რომ საწყის ეტაპზე. თუ კი არის მწვავე ნახეთქი, პაციენტები დაიცავენ დიეტას, დიდი შანსია იმის, რომ ნახეთქი არ მივიდეს ოპერაციულ მკურნალობამდე. კი ბატონო, ჩვენ ამ და სხვა თემებზე უკვე რეკლამის შემდეგ ბატონო ირაკლი გავაგრძელებთ საუბარს, მათ შორის ქირურგიულ მკურნალობაზეც, ალბათ ამ შემთხვევაში არის შემთხვევები, როდესაც ქირურგიაც არის მოწოდებული, ოღონდ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. ჩემი ექიმი სულ რამდენიმე წუთში სარეკლამო ჭრის შემდეგ დაგიბრუნდებათ პირდაპირ ეთერში, არ გადაართოთ და გველოდეთ. ჩემი ექიმი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, დღეს პროქტოლოგიურ დაავადებებზე გესაუბრებით. სტუდიის სტუმარია ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის ექიმი პროქტოლოგი ირაკლი ბეჟანიძე. გავაგრძელოთ ბატონო ირაკლი, ჩვენ პრინციპში ანალურ ნახეთქებზე საუბრობდით და უკვე მკურნალობის ნაწილზე ვიყავით. ვახსენეთ მედიკამენტოზური მკურნალობის თემა, რომელიც რაღაც ეტაპზე იძლევა თავის ეფექტს და ალბათ არის მომენტები, როდესაც ალბათ კი არა და არის მომენტები, როდესაც უკვე ოპერაცია არის გარდაუვალი თემა, ის რა შემთხვევაში დგება ამის საჭიროება, რამდენად ეფექტურია და რა მეთოდებს იყენთ. აქაც ალბათ არის იქნება ტრადიციული თუ ღია მცირე ინვაზიური მეთოდით ოპერაციები. როგორც აღნიშნე, როდესაც უკვე ნახეთქი გადადის ქრონიკულ ფორმაში, ანუ არის ძველი 4-5 თვეზე მეტი, განვითარებია ფიბროზული ქსოვილები, რაც უკვე მედიკამენტოზური დახმარება ვერ მოგცემ ის საშუალებას, რომ შეხორცდეს, უკვე გადავდივართ ოპერაციულ მკურნალობაზე. ოპერაციულ მკურნალობის მთავარი პრინციპი ეს არის მკვრივი ქსოვილების მოცილება და
თვითონ სფინქტერის კონტონუსის მოდუნება მისი ქირურგიული ჩაჭრით. რაც შეეხება მცირე ინვაზიურ მეთოდებს, აქ მხოლოდ ერთი მეთოდი არის, ანუ ერთი პრინციპი არის მექანიკური გზით სფინკტერის ჩაჭრა, სხვა მეთოდი აქ არ ხდება ოპერაციული. კი ბატონო და აი ამ შემთხვევაშიც თქვათ ანალოგიური ნახევრნაპრალებიც ხასიათდებიან რეციდივებით, ანუ შეიძლება ვიმწვრთნალოთ, მოვიწესრიგოთ. უფრო მეტად ახასიათებს რეციდივი ვიდრე ჰემოროის, რა თქმა უნდა, თუ კი კიდევ და კიდევ იქნება მოუწესრიგებელი კუჭ-ნაწლავის ტრაქტი, ექნება ყაბზობები და არ გააკონტროლებს პრობლემას. ძალიან ხშირად ბავშვებში არის ხოლმე ეს პრობლემა, აი მომნელებელის ტრაქტის პრობლემები და გართულებები და რამდენად ხშირია შემთხვევები და დიაგნოზები ანალური ნაპრალების ბავშვებში და რა ასაკიდან ძირითადად? საკმაოდ ხშირია ბავშვებში, ნებისმიერ ასაკში, როდესაც უკვე ბავშვი გადადის ხელოვნურ საკვებზე, იმში პერიოდში იწყება ეს დაავადება, მაგრამ საკმაოდ მარტივად ხორცდება, საკმარისია მხოლოდ საფაღარათოების მიღება და ჩვეულებრივ ბავშვებში ქრონიკულ ფორმაში ნახეთქი არ გადადის. რამდენად რთულია თავისი სიმპტომებიდან თუ გამოხატულებიდან გამომდინარე, აი ის ძალიან მიმსგავსებულია ხშირად აი ონკოლოგიურ გართულებებთან, სწორი თუ მსხვილი ნაწლავის სიმსივნეებთან და იმის გამიჯვნა ერთმანეთისგან, როდესაც ჯერ კიდევ დიაგნოსტირების ეტაპზეა პაციენტი. ეს ალბათობა, რომ აი არის ეს ანალური ნაპრალი თუ შესაძლოა იეჭოთ ონკოლოგიური იმდენად პათოგნომურია ეს ჩივილები და ვიზუალური დათვალიერება იმდენად აშკარა სურათს იძლევა, რომ შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს არის ონკოლოგიური დაავადებისგან გამოწვეული ყაბზობის მეორადი გადაავადება, თუ ონკოლოგიური დაავადება, რასაც ქვია, მასში არება შეუძლებელი. მაგრამ როგორც აღნიშნე, ანალური ნახეთქი არის როგორც დამოუკიდებელი დაავადება და არის როგორც მეორად დანართული მეორე სხვა დაავადების გართულება. აი ამ შემთხვევაში, როდესაც ასაკიანი პაციენტია, ანამნეზში აქვს ყაბზობები, შებერილობები, ეგრეთ წოდებული ტენეზმები, ანუ ესა ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი სწორი ნაწლავის სიმსივნის, როდესაც სრულ მოთხოვნები აქვს დეფეკაციაზე. ამ შემთხვევაში უკვე ფიქრობ ჩვენ ონკოლოგიური დაავადების არსებობაზე და უკვე ვაგზავნეთ სხვილი ნაწლავის ღრმა და დეტალურ კვლევებს. კი ბატონო და ძალიან პოპულარულია არა მარტო პროქტოლოგიაში, ზოგადად ნებისმიერ ნოზოლოგიაში და ალბათ თქვენთანაც გარკვეული აი სახალხო მედიცინის გამოყენება, თვითმკურნალობა, ასე ვთქვათ, აი რაღაცების ამპულების გამოყენება და ასე შემდეგ. რამდენად რეკომენდებულია თუ პირიქით კატეგორიულად აი რას ურჩევთ მაყურებელს ამ ნაწილში, რამდენად მიზანშეწონილია რაღაცა ხელოვნურად ბალახეული მალამოების მომზადება, რაღაც ამპულების გამოყენება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, საფენები და თუ კი ეს ისინი მკურნალობენ ჰემოროიდულ დაავადებას, იმ შემთხვევაში ცუდს ვერაფერს ვერ დაიშავება. ძალიან ხშირი არის, რომ არის ონკოლოგიური პაციენტი, აქვს სხვა პათოლოგია და ყველა დაავადებას, რომელიც მიმდინარეობს ანალური ნახევრის სისხლდენით, არქმევენ ბუასილს და იწყებენ ბუასილის მკურნალობას. ამ შემთხვევაში ჩვენ გქონია რამდენიმე შემთხვევა, რომელიც ძალიან ცუდად დასრულდა დაგვიანებული მომართვის გამო. დაგვიანებული მომართვის გამო, ასე რომ თუ კი დიაგნოზი დადასტურებულია, შემდეგ შეუძლიათ ეფექტს არაფერს არ მისცემს, ყოველ შემთხვევაში სამნებელსაც ვერაფერს ვერ გაიკეთებენ, მაგრამ ჯუმჯობეშა ჯერ დაისვას დიაგნოზი, რომ არ მოხდეს სხვა დაავადების არასწორი მკურნალობა. კი ბატონო, ბატონო ირაკლი მაყურებელი გვირეკავს სატელეფონო ხაზზე, უპასუხოთ და შემდეგ გავაგრძელოთ. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. შეიძლება ასეთი შეკითხვა მისცეთ ჩვენს ეკი. დიახ, ბატონო გისმენთ. ასაკოვანი ადამიანი ვარ და ვიყავი ექიმთან იმ ჩივილებით, რომ ესე იგი ნახეთქები და რამე ასეთი რამე არ მაწუხებს, მაგრამ კუჭის მოქმედების შემდეგ სწორი ნაწლავის რაღაც ნაწილი ჩამოდის დაბლა. ამ ჩივილებით მივმართე ექიმს. ექიმმა მითხრა, ეს არ არის საოპერაციო, არ ჭირდება მას ოპერაცია. მხოლოდ უნდა ჩაიტარო ვარჯიშები. ვარჯიში შემომთავაზა და ეს შეკუმშვა და რაღაც ასეთ რაღაცები და გაგილის თავისთავადო. არც ამლები ან რაღაც ასეთ რამეები არ დაუნიშნიათ. ესეთი ვარჯიში რამდენჯერმე ჩავატარო, გითხრათ, რომ ძალიან დიდ ხანს არ გამიგრძელებია, მაგრამ ეს ჩივილებად დარჩა, ისევე მაქვს ესეთი ესე იგი ნაწლავის ნაწილის ჩამოდინება, ეს ნახევრადაც არა, უფრო ნაკლები რაოდენობით და ეს ყველა კუჭის მოქმედების შემდეგ ხდება ასე. მინდა გთხოვოთ რჩევები, როგორ მოვიქცე, თუ ეს თავისთავად გავლის, საშიში არის, არ არის საშიში.
აი მინდა თქვენი რჩევები, რას მირჩევთ? რამდენი ხანია ეს დაგეწყოთ ხალბატონო მსგავსი ჩივილები? ეს დაახლოებით არის წელიწად ნახევარი. რო გრძელდება ასე. ტკივილები რამე ასეთი შემაწუხებელი არაფერი არ არის. პირველ რიგში გირჩევთ რომ ჩაიტაროთ სხვილი ნაწლავის დეტალური გამოკვლევა, ანუ კოლონოსკოპია და დანარჩენზე უკვე შემდეგში შეიძლება ლაპარაკი თუ რა არის ამისი მიზეზი. ჯერ უნდა ვნახოთ მიზეზი, რის გამო გივარდება სწორი ნაწლავი, თქვენ ყოფილი სწორი ნაწლავის გამოვარდნის ჩივილებს, აი შემდეგისთვის შეიძლება რჩევის მოცემა და შემდეგი მკურნალობის გაგრძელება. მე გირჩევდით რომ გაიკეთოთ სხვილი ნაწლავის გამოკვლევა. დიდი მადლობა, მაგრამ ხო უნდა შემოეთავაზებია ექიმს, რომ ჩამეწარებიან ასეთი გამოკვლევები ადამიანს. მოკლედ ჩვენი გადაცემის შემდგომ ხალბატონო მე მგონი ხართ უკვე დაკვალიანებული თქვენ მსხვილი ნაწლავი უნდა გამოიკვლიოთ ხო ბატონო ირაკლი? პირველში უნდა დავიწყოთ მსხვილი ნაწლავის გამოკვლევით, შემდეგ შეგიძლიათ მოგმართოთ და შემდეგისთვის მომსახურებით. ძალიან დიდი მადლობა რომ გიყურებთ. მადლობთ ხალბატონო. ძალიან დიდი მადლობა რომ გიყურებთ. აი ონკოლოგიაზე საუბარ შევეხეთ ბატონო ირაკლი ძალიან გახშირებულია სიმსივნეები, სწორი და მსხვილი ნაწლავის სიმსივნეები, ხშირად გვხდებათ პრაქტიკაში, რომ აი ცდება მოცემული სურათი პროქტოლოგის კომპეტენციას და როგორ ხდება პაციენტის მართვა ამ შემთხვევაში. პირველ რიგში, როდესაც პაციენტი მოდის ჩვენთან რაიმე ჩივილებით და მცირე საეჭვოს თუ კი იქნება ონკოლოგიურ დაავადებაზე, ვაგზავნით, როგორც ხალბატონს ურჩიეთ მსხვილი ნაწლავის გამოკვლევაზე, თუ კი ხდება სიმსივნის აღმოჩენა, ან თუ გინ პოლიპის, ან დაავადების, რომელიც კიბოსინარე დაავადებად ითვლება, როგორც არის წყლოვანი კოლიტი, კრონის დაავადება, პირველ რიგში ხდება ბიოფსიის აღება, უჯრედულ დონეზე გამოკვლევა სიმსივნის და შემდეგ ონკოლოგებთან ერთად მათი მკურნალობის მეთოდების გადაწყვეტა, როგორც შერჩევა, როგორც ქიმიოთერაპიის, ხიური თერაპიის და საბოლოოდ ოპერაციული. მხოლოდ პროქტოლოგის კომპეტენცია, ანუ ცდება ხო რაღაცა კოლექტიურად ხდება. უკვე ონკოლოგები ერთვებიან ამ საქმეში და ონკოლოგები აძლევენ შემოწმებას. აი, როდის იღებთ ეჭვს, რა არ მოგწონთ, რა საეჭვო სურათს ხედავთ, როდესაც უკვე აგზავნით ონკოლოგთან, ქირურგთან თუ ასე შემდეგ. რა ტიპის ცვლილებებია და აი სიმპტომებში თუ არის გამოხატული და აი რაღაცა თვალსაჩინო ჩივილი, რომელთაც ყველაზე ცუდი ის არის, რომ მსხვილი ნაწლავის სიმსივნეს არ აქვს რაიმე სიმპტომატიკა, სანამ არ მივა რაიმე გართულებამდე. არის ისეთი ტკივილები არც არანაირი ტკივილი, თუ კი ნაწლავის სანათურს არ დაახშობს, ხშირად ეს ხდება უკვე გაუვალობის განვითარების შემდეგ მოსვლა კლინიკაში და შემდეგ ურგენტული ოპერაციის დროს მისი აღმოჩენა. არის ის შემთხვევა, როდესაც იძლევა სისხლდენას, სისხლდენის შემთხვევაში და სისხლი არის სისხლის კოლტებით, მოყვება ლორწოვანი ნაფლეთები, უკვე ეჭვი გვაქვს მსხვილი ნაწლავის სიმსივნურ დაავადებებზე და უტარებთ კოლონოსკოპიას და იქნება აღმოჩენილი დროულად სიმსივნე. კი ბატონო, და ამ დროს უპირობო გადაწყვეტაა ქირურგია, ბატონო ირაკლი, თუ ფიქრობთ, რომ აი პაციენტის ასაკზეც არის ამ შემთხვევაში დამოკიდებული? ასაკი ოპერაციის უკუჩვენება არასდროს არ არის. ამ შემთხვევაში დამოკიდებულებაზე ოპერაბელურია, შესაძლებელია მისი ოპერაციის გაკეთება, რა დონეზე არის მეტასტაზები გავრცელებული, ღირს თუ საერთოდ არა ოპერაციული ჩარევა. ამ შემდეგ უკვე იწყება დეტალური კვლევა მეტასტაზების აღმოსაჩენა. რასაც ქვია, ასაკი არასდროს არ არის ოპერაციის უკუჩვენება. ნებისმიერ ასაკში შეიძლება გაკეთდეს ნებისმიერი ოპერაცია. აი ამ დროს გაუვალობაც არის, თქვა ყაბზობა, დავუშვათ ერთ-ერთი ჩივილი, მსხვილი ნაწლავის, იმიტომ რომ ცოტა წარმოუდგენელია ხა რაღაცა გაწუხებდეს ეს შეკრულობები და ამ დროს ჩივილი არის. აქვთ რაღაცა ჩივილები, რომელსაც ყურადღებას არ აქცევენ, იწყებენ საფაღარათოების მიღებას თავისით, უხშირად არის რომ მიდიან, თქო, როდესაც სისხლში ამჩნევენ, თავისით მიმართავენ აპტიაკს. და ამ დროს სწორია საფაღარათო საშუალებების მიღება ბატონო ირაკლი, რაიმე უკუშედეგი ხო არა აქვს, იმიტომ როდესაც არა უკუშედეგი არა აქვს, მაგრამ საქმე ის არის, რომ ეს დროში წელავს დაავადების დიაგნოსტირებას. საფაღარათოები ცოტა ხანი ახანგრძლივს პერიოდს დაავადების და გვიან ხდება დიაგნოსტირება. ყველაზე მეტი დანაშაული ის არის, რომ აი მიდიან აპტიაკში, ეუბნებიან, თხოვენ ბუასილის სანთლებს, ისინი ბრმად იღებენ ყოველგვარი გამოკითხვის გარეშე და აძლევენ სხვადასხვა სანთლებს თავაზობენ რჩევის სახით, აი ეს მიიღეთ, ეს მიიღეთ, როცა პაციენტს შეიძლება საერთოდ არ ქონდეს ჰემოროიდული დაავადება, ქონდეს ანალური ნახეთქი, ფისტულა, სულ სხვა ონკოლოგიური დაავადება. ძალიან ხშირი ყოფილა ესეთი შემთხვევები, ესე რომ კი ბატონო ირაკლი, ბევრი დრო არ გვაქვს გადაცემის დროის გასვლამდე დარჩენილი, ამიტომ აი პროქტიტებზე, იგივე სწორი ნაწლავის ანთებით, ლორწოვანი გარსის ანთებაზე მინდა გესაუბროთ, რა ტიპის გართულებაა ეს, აი ზოგადად რომ მიმოვიხილოთ და შემდეგ უკვე
პროქტიტი ძირითადად ეს არის მეორადი დაავადება, გამოწვეული სხვადასხვა პარაზიტებით, სხვადასხვა ინფექციური დაავადებებით, ასევე საკმაოდ ხშირი არის მცირე მენჯის პათოლოგიების დროს სხიური თერაპიის შემდეგ ეგრეთ წოდებული რადიაციული პროქტიტები. არსებობს პროქტიტი ეგრეთ წოდებული იდეოპათიური პროქტიტი, როდესაც მისი დიაგნოზის მიზეზის დადგენა შეუძლებელია. დაავადებას რაც შეეხება არ არის ბევრი გართულებების გამომწვევი, შესაძლებელია მისი უკურნალობა და საკმაოდ მარტივად განკურნებადია, თუკი მის ძირითად მიზეზს აღმოფხვრით, რამაც გამოიწვია ეს პროქტიტი. საუბარი იყო, მე როგორც წავიკითხე ლიტერატურა, რომ შესაძლებელიაო, რომ აი ავთვისებიანი სიმსივნების სხიური თერაპიის შემდეგ წარმოიქმნას ეს პროქტიტი, საკმაოდ ხშირია. კი, მცირე მენჯის გინეკოლოგიური პათოლოგიების დროს, როდესაც ინიშნება მცირე მენჯის სხიური თერაპია, იმ შემთხვევაში საკმაოდ ხშირია. უხშირესად ესეთი პაციენტები მოგვართავენ ხოლმე სხიურ თერაპიას. აი მკურნალობის გადაწყვეტა როგორი არის? აი თვითონ ანთებას ვებრძვით თუ ჯერ გამომწვევს, თუ ეს არის რაღაც კომბინირებული როგორც გამომწვევს ისე. თუკი პაციენტი იკეთებს სხიურ თერაპიას ვერ შევწყვეტ, იმიტომ ის უფრო მნიშვნელოვანია მისი ჯანმრთელობისათვის. თუკი სხიური თერაპია დასრულებული აქვს, საკმარისია დანიშნულება ელემენტარული ზედაპირული ანთების საწინააღმდეგო საშუალებების, გრილი ოყნები, სცენარეული ნაყენის ოყნები, როგორც არის გვირილა, მუხის ქერქი, რაც ბუნებრივი ანთების საწინააღმდეგო საშუალებაა, რომ ძალიან მარტივად იკურნება ეს დაავადება. თუმცა თუ ეს დიაგნოზი არ აქვს არაონკოლოგიურ პაციენტს, აი ჩვეულებრივი ადამიანია, ის არ არის ონკოლოგიური პაციენტი, ამ შემთხვევაშიც როგორ ხდება, ანუ გამომწვევის პირველ შემთხვევაში ვეძებთ მიზეზს, თუ რა არის მიზეზი პროქტიტის გამომწვევა და ვეძებთ მიზეზს. კი ბატონო. პერინალური დერმატიტები პერინალური დერმატიტები სტატისტიკურ ჩამონათვალში საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი აქვს ამ დიაგნოზს. ჩვენ მოგმართავენ არის ესეთი პათოლოგიების, მაგრამ ამით ძირითადად უფრო დერმატოლოგები არიან დაკავებული, ასე ჩვენ პაციენტებს ამისავარდებთ დერმატოლოგებთან, თუკი ეს არ არის დაკავშირებული, თქვათ, რაიმე პროქტოლოგიურ დაავადებებთან. კი ბატონო. და ამ დროს რისკ ჯგუფი ეს არის შუა ასაკი და ზემოთ ადამიანები ბატონო რა. ახალგაზრდა ასაკი, ვინც ეწევიან არაჯანსაღ ცხოვრების გაზრდავებულია. ესეც პირდაპირ პროპორციულია კუჭნაწლავის ტრაქტის. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. ვინც ეწევიან არაჯანსაღ ცხოვრების წელს, ალკოჰოლი, თამბაქო, ადინამია და ესეც არასწორი კვება კვანძებს წარმოქმნას უწყობს ხელს. ხო, როგორ ებრძვით აი ამ პრობლემას? რა სამკურნალო საშუალებები არსებობს? მე მინდა რომ ცოტა დასასრულისკენ წავიდეთ თან. ურჩევთ მათ რომ ვიცხოვრონ ჯანსაღი ცხოვრების წესით, იკვებოთ ჯანსაღად, დროულად მიმართონ სპეციალისტებს, აი საწყის ეტაპზე დაწყებული მკურნალობა ყოველთვის კარგად მთავრდება, არ მიდის ხშირად ოპერაციამდე, ნაადრევ სტადიებზე დაგაკეთებული ოპერაცია უფრო მალე რჩება, მალე უბრუნდებიან ჩვეულებრივ ცხოვრების რიტმს და არა როცა უკვე არის შორსასრული შემთხვევები და ესეც ფორმა, როდესაც ქირურგია შეიძლება ასევე დღესდღეობით. კი ბატონო, ხო. ორი სახის არსებობს ხო შინაგანი და გარეგანი ეს არის შიდა კვანძები, ანალოგიურია, ხო? ანალოგიური დიახ. კურნალობის ფორმებიც იგივეა, როგორც თქვა ბუასილების თუ სხვადასხვა ნაპრალების შემთხვევაში, აი ამ ორ ფორმის შემთხვევაში. გარე და შიდა ბუასილების დროს? ხო, ანუ ჩვენ როგორც გარე და შიდა კვანძები შეიძლება არსებობდეს, აი ამ შემთხვევაშიც ანალოგიურია კურნალობები, თუ არის აი მე განსხვავებული, ვინაიდან დიაგნოზი მაინც სხვადასხვაა. ძალიან ელემენტარული კურნალობა თითქმის ერთი და იგივეა, ეს მოწოდებულია კუჭის მოქმედების გაუმჯობესება, ადგილობრივი ანთების საწინააღმდეგო საშუალებები, ადგილობრივი გამაყუჩებლები და აბაზანები. კი ბატონო, და აი რო შევაჯამოთ ბატონო რაკლი, პრინციპში მე თუ თქვენ გაქვთ აი რაღაც მნიშვნელოვანი ინფორმაცია, მნიშვნელოვანი გართულება პროქტოლოგიაში, რომელიც ჩვენ მომაყურებელმა უნდა იცოდეს და მე მინდა რომ რაღაცა პროფილაქტიკაზე ვისაუბროთ. აი თუ არის რაღაცა გართულება ისეთი, რაც ყურად უნდა იყოს და ყურადღების მიღმა არ უნდა დარჩეს. ყველაზე დიდი მნიშვნელობა, რასაც უნდა მიაქციონ ყურადღება, ეს არის, როდესაც განავალში შეამჩნევს სისხლის კოლტებს, ლორწოს, ამ შემთხვევაში უნდა სასწრაფოდ მიმართონ სპეციალისტს, რომ დროულად მოხდეს მსხვილი ნაწლავის გამოკვლევა. განსაკუთრებით, როცა ხანდაზმულ ასაკში ეწყება შებერილობები, ყაბზობის და ფაღარათის მონაცვლეობა, პერიოდული ტკივილები მუცელში, ეგრეთ წოდებული ტენეზმები, ცრუ ჭინთვები, ცრუ მოთხოვნები დეფეკაციაზე, ეს არის მესიჯი, სიგნალი იმისთვის, რომ მათ დროულად უნდა მიმართონ ექიმს და ჩაიტარონ მსხვილი ნაწლავის გამოკვლევა. კი ბატონო, და ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ჩვენ ბატონო ირაკლი დიეტაზე და რა არის სწორი და რა არ არის არასწორი. ჩვენ თქვენ
როცა რეკლამაზე ვიყავით, მაშინ ვცხოვრობთ სხვადასხვა ლიტერატურა, სხვადასხვანაირად გვაწვდის ინფორმაციას, იგივე კარგია თუ ცუდი, ცივი თუ თბილი აბაზანები, რაღაც განსხვავებული აზრებია. ანუ დიეტაში მე ვფიქრობ, რომ უფრო მკაცრად განსაზღვრული დიეტაში პირველი ჯანსაღი კვება, რა შეიძლება და რა არ შეიძლება. რაც შეიძლება ბევრი ხილი, ბოსტნეული, უჯრედისი მდიდარი საკვები, რომლებიც იწვევენ კუჭ-ნაწლავის ტრაქტის ნორმალიზაციას, რაც შეიძლება ნაკლები კონსერვანტები, ქიმიური დანამატები, სწრაფი კვება, აი მწარე ცხარე რაფინირებული შემწმარი საკვები, ცხარესა რა თქმა უნდა. საკვები, რომელიც ძნელად მოსანელებელია ჩვენთვის, ასეთი საკვები პირველი ფაქტორია პროქტოლოგიური დაავადების განვითარებისათვის. ბატონო, მე თითქმის ყველა ჩემს სტუმარს სამ სტუდიაში მოდის ვეკითხები და თქვენც მინდა კითხოთ, ანუ ვიდრე რაღაცა გართულებულ ფორმას მივიღებთ, ანუ უბრალოდ საწყის სტადიაზე გამოვლინდება ეს დაავადება, ვიდრე არ გვაწუხებს არანაირი ჩივილი, თუ არსებობს ესეთი კულტურა ან შესაძლებლობა, რომ მოვიდეს ადამიანი და ჩაიტაროს რაღაც გამოკვლევები, იმისთვის რომ აი პრევენცია რომ მოხდეს ერთგვარი გარდა იმისა რომ ვიკვებოთ დაუშვათ ჯანსაღი საკვებით და სწორად. უფრო მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არის ონკოლოგიური დაავადებების პრევენცია. უნდა ერთ-ერთი ყველაზე წაღანდაც აღნიშნეს ოქროს სტანდარტი და სკრინინგის მეთოდი ეს არის კოლონოსკოპია და ვირტუალური კოლონოსკოპია, რომლის დროსაც 100%-ით ხდება მსხვილი ნაწლავის პათოლოგიის გამოვლენება. ხანდაზმულ ასაკში 50 წელს ზემოთ სასურველია 5 წელიწადში ერთხელ მაინც ჩატარდეს კოლონოსკოპია. 5 წელიწადში ერთხელ ძალიან შორი ხო არ არის ონკოლოგია. თუ კი რაღაცა საეჭვო იქნება, შემდეგ უფრო მოკლე პერიოდებში ინიშნება ონკოლოგიური დაავადებისთვის საკმარისი არის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ გართულებებს, რაც პროქტოლოგიასთან არის კავშირში, შევეხეთ და ძალიან საინტერესო ინფორმაცია მივაწოდეთ მაყურებელს, ადამიანს, რომელსაც აწუხებს თუ არ აწუხებს რაღაც პროქტოლოგიური გართულებები. გისურვებთ წარმატებებს თქვენ და თქვენს პაციენტებს და დაგემშვიდობებით. მადლობთ. დღეისათვის სულ ეს იყო ჩემი ექიმისთვის განკუთვნილი 1 საათი უკვე გავიდა 6 ივნისის ეთერი პროქტოლოგიურ გართულებებს დაუთმეთ გადაცემის სტუმარი იყო ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის ექიმი პროქტოლოგი ირაკლი ბეჟანიძე. სტუმართან ბოლო 1 საათის განმავლობაში თქვენთვის მე თამარ კიკნაძე მუშაობდი ერთმანეთს უფრო საინტერესო თემებით უკვე მომდევნო ხუთშაბათს შევხვდებით. ნახვამდის.